იმდენი საფრთხეებია, იმდენი რისკებია რა დროს ფარცხალაძე. ამ განცხადებით სუს-ის უფროსმა რუსეთის აგენტობაში მხილებული ფარცხალაძის საქმის გამოძიებაზე პასუხისმგებლობა ფაქტობრივად მოიხსნა და საქმის შესაწყვეტად ველი მოამზადა. გრიგოლ ლილუაშვილმა სანქცირებულ ყოფილ თანაგუნდელზე ერთვიანი დუმილი დაარღვია და პასუხების გაცემის ნაცვლად კიდევ უფრო მეტი კითხვა გააჩინა. ირკვევა, რომ უსაფრთხოების სამსახური ფარცხალაძის რუსული კავშირების გამოძიებას არ აპირებს, თუ მბრალდებელი სახელმწიფო დეპარტამენტი მტკიცებულებებს არ გაასაჯაროებს. გამოძიება მიმდინარეობს 319 სისხლის სამართლის კოდექსის 319 მუხლის მიხედვით, რაც გულისხმობს უცხო ქვეყნის ორგანიზაციების ან დაქვემდებარებული ორგანიზაციების დახმარებას ტრულ საქმიანობაში. მტკიცებულებები ვერ მივიღეთ, მიუხედავად იმისა, რომ სამართლებრივი დახმარების მოთხოვნით პროკურატურის, საქართველოს პროკურატურის მეშვეობით გაიგზავნა მოთხოვნა, უკვე კარგახანია გასული, ასევე საგარეო საქმეთა სამინისტროს მეშვეობით, ჩვენი ინიციატივით და თხოვნით გაიგზავნა მოთხოვნა სახელმწიფო დეპარტამენტის მისამართი, თუმცა ამჟამად არანაირი დეტალები არ მივიღია. თუკი სამტკიცე არ იქნება, რა თქმა უნდა, გამოძიება შედეგით ვერ დასრულდება. სახელმწიფო დეპარტამენტის უპრეცედენტო ბრალდების გასაჯაროვებიდან ერთი თვე გავიდა. რა საგამოძიებო მოქმედებები ჩაატარა სუსმა? როდის გამოიკითხა ფარცხალაძე? რა ინფორმაცია მიაწოდა გამოძიებასთან? რატომ დაატოვებინეს გამოკითხვიდან მეორე დღესვე ქვეყანა? ჯერჯერობით უცნობია. სუსმა გამოძიება ოფიციალურად 19 სექტემბერს დაიწყო. უწყება და მისი უფროსი, რომ თარიღებში დაიკარგნენ ამ ფაქტზე ეს დოკუმენტის მეტყველებს. სუსმა მთავარი არხის ოფიციალური მიმართვის საპასუხოდ მოგწერა, რომ ფარცხალაძე გამოძიების დაწყების დღეს 19 სექტემბერს გამოკითხეს. სუსის უფროსი კი ჟურნალისტებთან ამტკიცებდა, რომ რუსეთის აგენტობაში ბრალდებული მოდულში მეორე დღეს იმყოფებოდა. სისხლის სამართლის საქმის შესახებ გამოძიების დაწყებიდან მეორე დღესვე გამოიკითხა და არა დაიკითხა, თუ გამოკითხვის უფლება გვაქვს ჩვენ სამსახურს მოქმედი კანონმდებლობით, ბატონი ფარცხალაძე, და მინდა გითხრათ, რომ მის მიერ გამოკითხვის რეჟიმში მოწოდებული ინფორმაცია არაფრით არ განსხვავდება ინფორმაციისაგან, რომელიც მან განათავსა საჯარო სივრცეში. ასე რომ შინაარსობრივად მივხვდებით საჯარო სივრცეში, რაც განაცხადა ბატონმა ოთარ ფარცხალაძემ, დატოვა საქართველო გამოკითხვიდან მეორე დღეს. ეს თემა, როგორც ჩანს, დახურული ან დაიხურება მალე. ოცნების რუხი კარდინალის ოთარ ფარცხალაძის გადარჩენის სპეცოპერაცია დასასრულს უახლოვდება. ხელისუფლება არაფერს გამოიძიებს და ოთარ ფარცხალაძის რუსეთის აგენტობის ამბავით მხოლოდ ფურცლებზე დარჩება. ზოგადი ადამიანური და სამართლებრივი წესია, ის ვინც უყენებს ბრალს, მან უნდა ამტკიცოს. ეს არის ელემენტარული წესი, რომელიც 1000 წლეულებია მოქმედებს ამ პლანეტაზე. ჩვენ ნახეთ, რომ ერთი თვე გავიდა მას შემდეგ, რაც ოთარ ფარცხალაძის მიმართ იქნა საჯაროდ გაჟღერებული ბრალდება, რომლის უკანაც ჩანს, რომ არანაირი მტკიცებულება არ არსებობს. ოცნების ხელისუფლება ასეთი პრინციპით ხელმძღვანელობს. ჯერ კიდევ რამდენიმე თვის წინ რუსულ კანონს იღებდნენ და მთელ ქვეყანას დასავლეთის აგენტებად აცხადებდნენ. ახლა კი, როცა საქმე ოკუპანტი ქვეყნის ჯაშუშობას ეხება და ბრალდებული მათივე გუნდიდანაა, საქმის გამოძიებას საერთოდ არაპირებენ და პრობლემას ვერ ხედავენ, რომ საქართველოს ყოფილი გენერალური პროკურორი რუსეთის სპეცსამსახურებთან თანამშრომლობაში ამერიკამ ამხილა. საზოგადოებამ თავად უნდა განსაჯოს, რამდენად აბსურდულია სუსის ხელმძღვანელი განაცხადი, რომ იმას წარმოდგენა არ ქონდა, რომ ხელისუფლების არაფორმალური ერთ-ერთი მართველი ბატონი ფარცხალაძე იყო ორმაგი მოქალაქე და ქონდა რუსეთის მოქალაქეობა, როდესაც ის გუშინ აქ ამ დარბაზში გვიმტკიცებდა, რომ დეტალურად იცის დახურულ შეხვედრებზე არასამთავრობო ორგანიზაციები რას საუბრობენ. არც არავის მოლოდინი არ აქვს, რომ ის ან ფარცხალაძის საქმეს გამოიძიებს, ან რუსეთის რომელიმე სხვა ჯაშუშის საქმეს გამოიძიებს, იმიტომ რომ საკუთარ თავს ვერ გამოიძიებს რუსული ხელისუფლება. შეურაცხყოფელი იყო ქვეყნისთვის ის განცხადებები, რომელიც მოუსმინეთ ჩვენ სუსის უფროსის მხრიდან, მაგალითად ფარცხალაძესთან დაკავშირებით. თურმე ის არაფრათ ართულის ამ შემთხვევას, ის რომ ქვეყნის მთავარი პროკურორი იყო რუსეთის ჯაშუში, ეს არ არის საინტერესო და თურმე სხვა თემაზე უნდა გადავიდნენ ჟურნალისტები და სხვა კითხვები დასვან. ფარცხალაძე
არაინტერესებს, არაინტერესებს კი არა, ვერა ინტერესებს, იმიტომ რომ ფარცხალაძეს თავიდან ბოლომდე ფარცხალაძეში არის ჩადებული ბიძინა ივანიშვილის ინტერესები. გამოძება მიმდინარეობს, გვითხრა, ეს დაადასტურა და თქვენს დაგიდასტურათ, მაგრამ სამხილები არ გვაქვს, რას ნიშნავს? ანუ ფარცხალაძე რატო დადის რუსეთში, რას აკეთებს, გადარიცხვები, ვინ არიან მისი წრე ფართო? აი ეს ყველაფერი უნდა გამოძებამ დაადასტუროს და მე ვფიქრობ, ამას არ სჭირდება ჩვენი პარტნიორების მიერ მოწოდებული ინფორმაცია. ქართველ-რუსი ოლიგარქი, ასე მოიხსენიებს სახელმწიფო დეპარტამენტი ოცნების რუხ კარდინალს. 14 ოქტომბერს გამოცემულ განკარგულებაში ბლინკენის უწყება სანქციების მიზეზად ფარცხალაძის რუსეთის FSB-სთან თანამშრომლობას ასახელებს და წერს, რომ ოცნების ყოფილი გენერალური პროკურორი ცდილობდა რუსეთის სასარგებლოდ გავლენა მოეხდინა ქართულ საზოგადოებასა და პოლიტიკაზე.